მოგესალმებით ყველას. ეს ადგილი არის მახათას მთაზე, ავლაბრიდან რომ მოვდივართ, ძაღლთან ერთად ვიყავი სასეინო და ძალიან გამიკვირდა და ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი, რაც ვნახე. ესე იგი, ვისწავლეთ ძაღლების დაფასება და ძაღლი ჩვენთვის არა მხოლოდ ძაღლია და ცხოველი, არამედ მეგობარიც არის. ძალიან ასწორებს ესეთი რაღაცა, მე მგონია რომ ყველა ძაღლი იმსახურებს ესეთ რაღაცას. ესე წესიროდ დამარხვას, იმიტომ რომ აი ეს არ არის სახუმარო. როცა ყიდულობთ ლექს 10-15 წლის განმავლობაში ცხოვრობს ჩვენს გვერდით, მეგობრობს ჩვენთან და ჩვენი ოჯახის წევრია. მე ძალიან მიტყდებოდა ხოლმე ნაგვის ურნეებთან, რომ ხედავდი მკვდარ ძაღლებს, გადაგდებულებს მეშოკებში. ძალიან მიტყდებოდა ხოლმე არა ადამიანური მოქცევა. მაგრამ ამ ყველაფერმა აზრი შემაცვლევინა. ესე იგი, არიან წესიერი ხალხი. კი, მესმის, რომ ყველას არა გაქვთ ესეთი საშუალება, რომ აი ესე დამარხოთ ძაღლი, მაგრამ ხო შეიძლება ერთი საათის საქმე ამოთხაროთ სადმე პატარა ორმო და დამარხოთ. კაი, ქვის პრობლემა, ვიცი რომ საქართველოში ისეთი პრობლემაა ზოგადად, ყველას უჭირს და ადამიანებისთვის ხანდახან ვერ დაუდგიათ ხოლმე ქვა. მაგრამ ნაგავშიც გადაგდება, რა ვიცი, ცოტა არ იყოს არასწორია, როცა თქვენს გვერდით ცხოვრობდა ცხოველი 10-15 წლის განმავლობაში. ამიტომ მე არ გთხოვთ, რომ მე დამილაიქოთ და ულაიქეთ ამ ხალხს აი ესეთი მოქცევისთვის. მე მგონი მართლა მაგარი ხალხია. მაგარი გამიკვირდა და რა ვიცი, ერთ შემიძლია თქვა, რომ ნადლობელი ვარ ამ ხალხის. მომავალ შეხვედრამდე. 2-ს ლორდი ერქვა. პირველი, მე მგონი, პიტბულია, თუ არ ვსვდები, შეიძლება ამ სტაფი იყოს. და მეორე ნაგაზია, გერმანული ალბათ.